თითქმის ორი წელია, რაც ქართულ ბაზარზე ესთეტიკ ცენტრი ლუკი გამოჩნდა, რომელიც მიცკევიჩის 25 ბ ნომერში მდებარეობს. ცენტრი, როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს, ორ სართულზე მრავალფეროვან პროცედურებს სთავაზობს. პირველ სართულზე წარმოდგენილია სალონური მომსახურებები, მათ შორის თმის და ფრჩხილის მოვლის პროცედურები, რაც ნიშნავს იმას, რომ ესთეტიკ ცენტრ ლუკში მისულ მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს ისარგებლოს, როგორც შეჭრა და ვარცხნით, შეღებვით, ასევე გაიგეთოს სხვადასხვა ვარცხნილობა. გარდა ამისა, მათთან შესაძლებელია როგორც კლასიკური პედიკურ-მანიკურის გაკეთება სხვადასხვა დიზაინით, ასევე შილაკი. სალონური მომსახურება ითვალისწინებს ჰიგიენური პირობების მკაცრად დაცვას, რადგან აქ ტარდება ისეთი მანიპულაციები, რომლებიც ვირუსული ინფექციის კონტაგიოზურობას ზრდის. ამიტომ ჩვენ ცენტრში მკაცრად ვაკონტროლებ ჰიგიენურ პირობებს და გვაქვს ისეთი აღჭურვილობა, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენი მომსახურება იყოს მაღალი სტანდარტის შესაბამის. რაც შეეხება ესთეტიკურ მომსახურებებს, აქ კოსმეტოლოგიის კაბინეტში როგორც ინექციური, ასევე არაინექციური პროცედურები ტარდება, ხოლო ლაზერული ეპილაციისთვის წარმოდგენილია როგორც ალექსანდრიტის ლაზერი, ასევე დიოდური ეპილაცია. ესთეტიკ ცენტრ ლუკში სოლარიუმის აპარატით სარგებლობაც შეგიძლიათ. აღსანიშნავია ისიც, რომ ცენტრი მთლიანად მორგებულია მომხმარებელზე, შესაბამისად მათი სამუშაო გრაფიკი ჩაწერების მიხედვით იცვლება. ჩვენ ცენტრში გვაქვს ორი სასწავლო კურსი. ეს არის პირველი ლაზერული ეპილაციები, ცალკე დამოუკიდებლად ალექსანდრიტის ლაზერი, ცალკე დიოდის ლაზერი და ორივე ერთად. აგრეთვე გვაქვს მაკიაჟის შემსწავლელი კურსი, რაც მოიაზრებს როგორც სამოყვარულო, ასევე პროფესიონალურ კურსს. ცენტრში გვაქვს კანის დიაგნოსტიკის აპარატი, რომელიც იძლევა 11 მონაცემს კანის ღრმაფენაში არსებული მდგომარეობის შესახებ, რის საფუძველზეც ჩვენ ძალიან თამამად ვიღებთ გადაწყვეტილებას და ზუსტად ნიშნავთ გარეკან თერაპიას. ვითვალისწინებთ რა მოსახლეობის ეკონომიკურ მდგომარეობას, ჩვენ მათ თავაზობთ ფასდაკლებებს. ეს ფასდაკლებები ჩვენ ძალიან გვიყვარს, ეს ყოველთვის იქნება ჩვენთან და ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფასდაკლება. ეს არის სტუდენტური ფასდაკლება, რომელიც ჩვენთან ყოველდღიურია. მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს თანამშრომლებს იმ პროფესიონალიზმისთვის, რომელიც მათ აქვთ, იმ სიყვარულისთვის, გუნდურობისთვის, რომელსაც ერთმანეთის მიმართ იჩენენ და დიდი მადლობა მომხმარებელს, რომელსაც ჩვენ უყვარვართ და იჩენს ესთეტიკურ ცენტრ ლუკს.